რა იწვევს აგრესიას, რა შეიძლება გახდეს ძალადობის მიზეზი, სწორედ ამ თემებზე გვექნება საუბარი. შემოგვერთა ფსიქოლოგი მარინა კაჭარავა. მოგესალმებით, ქალბატონ მარინა. მოგესალმებით, რომ მონაწილეობ ჩვენს გადაცემაში. გილოცავს იოანე რათლისმცემლის შობის დღესასწაულს. მეც გილოცავს. Ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ძალადობის მიზეზებზე, როგორც უკვე ვთქვი და ცხადია გამოვეხმაურებით აი ბოლო დღეებში თბილისში რუსთაველის განძზე განვითარებულ მოვლენებს. მანამდე ალბათ დასაწყისში აი რომ გვითხრათ, აი რა განმარტება აქვთ ფსიქოლოგიაში, რა განმარტება ზოგადად ძალადობასთან დაკავშირებით და რა არის, რა ხდება ამის მიზეზი, რა იწვევს პროვოცირებას, რა აგროვებს აგრესიას. Zogadat agresia არის energia, da, ეს energia არ არის negativuri, თავის თავად. Ბრაზი არის emoția, რომელიც ყველა ცოცხალს აქვს, მათ შორის, რა თქმა უნდა, ადამიანსაც. Ეს არის გადარჩენისთვის, ეს არის ძალიან დიდი energetica, რომელიც საით მიმართავ, იმის მიხედვით, საკუთარი თავის წინააღმდეგ, თუ სხვების წინააღმდეგ, იმის მიხედვით იცვლის, რა თქმა უნდა, მიმართულებას. Da, masștabepsat, ce ești într-o așa. Ama sa acum mise se birogurt geneticuri, magalitate ori igre, kromosoma rodesa caris, mama ca se pși, es, irda pe recorelație ari criminalul cu cevastan, da, ak, ai rogurt mosemuloba, isugeuli neba. Ase veris, dacă aș fi rebuli testosteronis, androgeneptan, dacă aș fi rebuli aris stresis hormontan, anu, hormonalurit inapirovat sa aks agresiv ktsebas, ratkmaunda, shemdgom shi pirovnuli, beuri mahasiatebeli, aseve ojahuri paternebi, ra urtiertobebs khedavs, ras kitkhulobs, ras uqurebs, ras shia da ase shemdeg, da ratkmaunda es mtlianobashi aris kholme garkveuli tipis zaladobis inapirova. Aseve zalyan mnishnolova ne აღნიშნოთ რომ ის თამაშები რომელიც არის ვთქვათ ძალადობრივი საკმაოდ ის ნარკოტიკები რომლებიც ვთქვათ იწვევს ადამიანში ფსიქიკურ აშლილობას შესაძლოა ზა ეს ახალგაზრდა რომელმაც ტურისტი დაჭრა მისმა დედამ განაცხადა რომ იგი ფსიქიკურად გაუწონასწორებელია და სამწუხაროდ არ არსებობს იცით ესეთი სერვისები ესეთი ბევრი ადამიანი დადის ქუჩაში რომლისთვისაც დატრიგერდა რაღაცა ვთქვათ ინფორმაცია მოისმინა და აქედან გამომდინარე ჩაიდინა ესეთი სრულიად გაუგებარი და გაუმართლებელი ქცევა. Მე პირველ რიგში მინდა ვთქვა ის რომ მე აბსოლუტურად ვემიჯნები და წარმოუდგენელია ჩემთვის ამ ჟურნალისტების ესეთი ცემატყება, რომელიც ამაზე ყოველ თანხმდებით და ყოველ ურესი უხეშობა, აი რა ვიცი, ყველაფრის დაკარგვა, არაფერი კავშირი არც ქრისტიანობასთან, არც ადამიანობასთან ამ ცემატყებას არ ქონდა და აქ მე ერთ რამეს მაგრამ აქ არ არსებობს. იცით, აი მაგრამ თქვათ ისინი ეკითხებოდნენ რომ პუტინს ემორჩილები თუ შახაბას არ აქვს მნიშვნელობა ადამიანს, რომელიც არის გამოსული, ვთქვათ, გარკვეულად, ასეთი ტიპის მოწოდებაზე, სადაც იყო ლოცვა, ხოლოდ და სადაც იყო ერთობა, დგომა და სიმშვიდე, მსგავსი ქცევის, ეს ნიშნავს პირდაპირი, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა და საწინააღმდეგო ქცევა, როგორც საქართველოს ეკლესიისადმი, ისე საქართველოს სახელმწიფოსადმი და ზოგადად ადამიანობისადმი. Anu, ești ადამიანები ეკლესიას. Ar, მე მაგალითად ვერანაირად ვერც დავაკავშირებ. Absolutურად კავშირში არ იყვნენ. Არანაირი კავშირი მათ არ ჰქონდათ ეკლესიასთან. ეკლესიამ არაერთხელ გააკეთა საქართველოს საპატრიარქომ განცხადება, რომ მშვიდობისკენ მოუწოდებს რუსთაველზე შეკრებილ ადამიანებს ლოცვისკენ. Რა თქმა უნდა, ესეც იყო. Და ესეც იყო, რა თქმა უნდა, იქ იყო ლოცვა, იქ იყო სამი პარაკლისი ზედიზედ, იქ უამრავი ადამიანი იყო და ვთქვათ ეს ამბავი იყო სრულიად გაუგონარი და აბსოლუტურად ეს სწორ ადგილას მოხდა. Და მით უმეტეს ჟურნალისტები, რომლებიც ცხელწერტილებშიც კი არზიანდებიან წესით, თუმცა ახლა ბოლო დროინდელმა ვითარებებამ ყველა ქვეყანაში გაჩვენა, რომ მსგავსი გადაცნობები ხდება ჩვენ, ნუ კაცობრიობის და სამწუხაროდ, დიახ, მე ესე ვიტყოდი. Ეხლა იცით რა არის, მე ერთი რამეს მინდა შევეხო ელენე და მადლობა ამისთვის, რომ მომიწვეთ. იცით, ეს შარშანდელი აღდგომიდან დავიწყებ, ახლა მე ზოგადად კაცობრიობის ისტორიას ვერ მოუყვები, მაგრამ ის აგრესია, რაც მოდიოდა მორწმუნე მრევლზე, რომ ბნელები, ტერორისტები, თქვენ ხალხს ხოცავთ, საკუთარ
halchis mtrebi de ase shemdeg da es mdumare mlotsveli halchi rogor abulinges teli ერთი მთელი მარხვის განმავლობაში და აღდგომის შემდეგაც მე ეს მაგალითად არ მავისდება მე ვიყავ მეც ვიყავი ამ ბულინგის მსხვერპლი ისევე როგორც ყველა სხვა იმიტომ რომ ჩვეულებრივ ყოველ კვირას დავდიოდი იმიტომ რომ მე სხვანაირად არ შემიძლია 1983 წლიდან ვარ საქართველოს ეკლესიის წევრი მაზიარებელი და მადლობა ღმერთს ამისთვის და ეს ერთი მხრივ მეორე მხრივ ეს გაუთავებელი შეტევა რომელიც ხდება იცით აი იდენტობა შედგება რამოდენიმე რამისგან მათ შორის რა თქმა უნდა მე ხა ეროვნულ იდენტობაზე მაქვს ლაპარაკი ეს არის ენა შენი ტერიტორია რა შენი სარწმუნოება შენი წესები ტრადიციები ხა ეს ვიღაცას მოწონს ან არ მოწონს ეს სხვა თემაა მაგრამ ეს ესეა იგივე მაგალითად ებრაელმა ხალხმა დღემდე ამით შეინარჩუნა თავი ხან ენა არ ქონდათ მაგრამ ქონდათ ტაძრის იცით იერუსალიმის სიყვარული და ესაერთიანებდა მათ დღესაც აი ჩვენ რო თებს ვამტრობთ ქორწინების დროს ეს ებრაული ტრადიცია ჭიქა სამტრობენ რათა არ დაავიწყდეს არც ერთ ებრაელს იერუსალიმი თავისი დანგრეული ტაძარი ამით მოვიდნენ ეს ადამიანები ეს ვინმეს მოწონს თუ არა და ჩემი პატივისცემა ყველა ადამიანს ვისაც უყვარს თავისი და პატივისცემს და ჩვენი იდენტობაც ეს არის იცით რა თქმა უნდა ამას ძალიან შეუწყო ხელი ეკლესიის შიგა პროცესებმა იქ და იმ დაპირისპირებებმა რაც რისი მომსწრენით ჩვენ გავხდით ეს ტიპიური ქამიზმია ხო ქამი რომელიც დასინის მამას ნოეს და ასევე აბესალომი რომელიც აჯანყებას უწყობს დავით წინასწარმეტყველს ეხა ეს როგორ დაამთავრდა და რანაირად ეხა ყველა მიცის ვისაც ბიბლიასთან შეხება ქონდა ღმერთმა ყველას გვიშველოს მე ხარც ვთქვათ არავის არ ჯგუას არ ვასწავლი მაგრამ მოდით ანალიზი გავაკეთოთ რა არის ეს აი საიდან მოდის ამდენი ზიზღი ღვარძლი და ეცით ეს მე პირადად ის ადამიანებიც ძალიან მეცოდებიან რომლებიც ხა წყალგამყოფის იქით აღმოჩნდნენ რა თქმა უნდა რომელიც ასევე ბულინგის მსხვერპლი არიან და ბევრმა იცით ეს ქავერი შეცვალა რასაც ქვია თავის და დააყენა არა ძალადობას რაც არის აბსოლუტურად გასაგები მაგრამ მოხდა ის რომ სხვა კალაპოტი მიიღო იმან რაზედაც იყო საუბარი თავიდან და ანუ ეს ვის აწყობდა და ვის აძლევდა ხელს ხო ეს მე ხა ამ პროვოკაცია ვისგან იყო დაგეგმილი აქედანაც რაღაც გარკვეული დასკვნა შეიძლება ეკლესიას რო არა მე ზუსტად ვიცი და ეს არ გაუკეთებია რა თქმა უნდა და იცით ეკლესია რომელიც თუნდაც ავტოკეფალია მოიპოვა და ავტოკეფალია როგორ მოიპოვა ჩვენმა მისმა უწმინდესობამ ეს არავინ არ იცის რად დაუჯდა მას იგივე რუსეთთან ურთიერთობაში იგივე დანარჩენ სამყაროსთან ურთიერთობა და როგორ ბეწვის ხიდზე იარა ამ ადამიანმა ასევე ის ყველა ის სიკეთე რასაც აკეთებს ზოგადად საქართველოს ეკლესია მარტო 2008 წელი რა დღეს დღეს ბევრი ლაპარაკობს წადით და იბრძოლეთ ეს ადამიანები ყველა ნაბრძოლია იქ ვინც იდგა მაგალითად ქაშვეთთან და დაჩოქილი იყო ყველა ბრძო ომში აქვთ მონაწილეობა მიღებული არ შეიძლება ესე საუბარი ადამიანებზე როცა არც ვიცით ვინ არის არ შეიძლება ისეთ ერთი ადამიანის გამო ლანძღო და აგინო და თათხო ყველა დანარჩენი და თან ასეთ ტერორისტებად და ესე მონათლო გარდა ამისა ის მოწოდებები რაც არის და ის ლანძღვაგინება რომელიც წამოვიდა უშუალოდ ჩვენი უწმინდესის მიმართულებით გუში რაც ვნახეთ საშინელი გუში რაც ვნახეთ წამოვიდა ჩვენი მეუფეების მეუფეში ხა საქართველოს პატრიარქს არ ჭირდება ჩემი წარდგენა იმიტომ რომ მას მთელი მსოფლიო პატივისცემს და ნამდვილად სხვა რელიგიის წარმომადგენლებიც პატივისცემენ მაგრამ მეუფეშიო რომელიც არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი ადამიანი ვისაც მე ვიცნობ განათლებით კულტურით ოჯახის შვილობით რა ვიცი აი იმ შემწყნარებლობით რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს წარმოუდგენელთ საინტერესო და არაჩვეულებრივი ადამიანი მისი ასეთი ლანძღვაგინება მეუფე იოანეს ლანძღვა რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე საპატივსაცემო ადამიანია და
tu matvisara, ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანისთვის არის და აქედან გამომდინარე, ასე ხელაღებით რომ ლანძღავ, ჯერ ერთი რას უკეთებ იმ და იმ მოწინააღმდეგე მხარეს, აი ცეცხლზე ნავცას ხამ, რას უკეთებ ამ შენ მხარეს, რომელშიც ახალგაზრდები არიან. Ახალგაზრდები, რომლებიც აი დღეს გავრცელდა სოციალურ ქსელში გოგონას მიმართვა, რომელიც იყო მაგ თემის წარმომადგენელი. Და მხარდამჭერი, დიახ, ეს მხარდამჭერი და ეს გოგონა ბევრ ამაზე საუბრობს, იცით, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. Titoli madgane aris chveni shvili me verafrit ver veranaire agresia ver mekneba mat mimart ai tundats ikit vins aris gindats statu kondes gindats zaqureebi gindats ramnishnol gindats tmebi shegebili es chemtvis arafers arnishnobs absoluturat is akhal gazda is dges ese fikrobs teli chkhoreba tsinaus isit ra elena qelastan mova asaki mova avad qopoba mova gaqiroeba me bevri minakhos me arts is akhal gazda var chem chkhorebashi ადამიანი ყირას ჭიმავდა, მაგრამ მე ისე მოხდა, რომ ყველაზე დიდი და ყველაზე დიდ წესიერებაში მოვიდა. Და ღვთის სიყვარულში ჩვენ არავინ ვიცით, ამიტომ ნუ ლანძღავთ იმ ბავშვებსაც, იმ ბავშვებსაც დედები ყავთ, ოჯახები აქვთ, რომლებიც ამას უყურებენ და გულიტკივად. Და შეიძლება ყველაზე მეტად ისინი განიცდიან. Ასევე ნუ ლანძღავთ აქეთ ამ ხარეს, რომელიც არის წარმოუდგენლად გულნატკენი. Gulnatkeni qvelasgan da erti ai empatiuri savarjisho ro gavaketot da ro vtkva empatia aris svisi tvalebit shekheto samqaros da mesmis rom ateistis da antiteistis me mesmis mati rodesats arxtsams gmertis da da uprosto darzebom arian antiteistebi anu gmertan mebzolebi matits mesmis imetoro ratkmaunda is qvela ragas platformaze dgas adamians aqs ragas upleba martla aqs upleba es gmertisgan micemuli rogorc unda ise ichkhoros da rats unda ისაკეთოს. Მაგრამ მეორე მხარეს ადამიანს აქვს უფლება რომ მან მიიღოს ეს ან არ მიიღოს, მოწონდეს ან არ მოწონდეს და ნუ რა ვიცი, ნუ აიძულებთ რომ ეს ჩვენი უფლება რაღაცა მოწონდეს ან არ მოწონდეს. ეს ფორმულა რო სადაც შენი მთავრდება, ჩემი მთავრდება, იქ შენი იწყება თუ რა ვიცი როგორც არის, ეს მაგაზე მეტყველებს რომ მე არ მაქვს უფლება უხეშად ჩავერიო ადამიანის ვთქვათ უფლებებში და ამ უფლებებზე წინ დგას მოვალეობები და პასუხისგებლობები, რომელიც არავინ არ საუბრობს. Და ამ უფლებებმა მოზარდობაში და ბავშვობაში და ახალგაზრდობაში შესაძლებელია ადამიანისთვის ეს ძალიან მომხიბვლელია. თავისუფლებაზე უფრო დიდი წყალობა, დიდი ბედნიერება ადამიანს არ გააჩნია. Ამას და თავისუფლება, ისეთი თავისუფლებაა ქრისტეში. Ამას სანამ არ ნახავ და სანამ არ გაიზიგძეგანებ, ვერ ხვდები, რა თქმა უნდა. ნამდვილი თავისუფლების. Რა თქმა უნდა, შეიძლება ჭეშმარიტება და ჭეშმარიტებამ გაგანთავისუფლოს შენ. Ეს არის საოცრება. Ეს ზუსტად ამაზეა საუბარი. Და ამდე აი ამ კონტექსტში რაში დღეს ჩვენ აღმოვშდით, ხო? ის ემპათიური სავარჯიშო გამახსენ და ხა რაც თქვი. Ანუ რას გულისხმობ მე? Არიან ადამიანები და მე ვამბობ ამას ათეისტებისთვის და ანტითეისტებისთვის. ვისაც სულის უკდავების წამს, ვისაც წამს იმის, რომ ეს სული ოდესღაც გავა ამ ქვეყნიდან და შეხვდება კუდრეთით აღმდგარ ქრისტეს, რომელთანაც თვითონ არის მხოლოდ პასუხისგებელი თავის ცხოვრებაზე, თავის ქცევაზე და ვერავინ ვეღარ შველის იქ ადამიანს. Ასეთი ადამიანებისთვის ძალიან მტკივნეულია, რამდენიც არ უნდა იყვნენ ეს ადამიანები ამ ქვეყანაზე, რა ხუთი კაცი დარჩება ერთი თუ, მისთვის ძალიან მტკივნეულია ყველა ის სწავლება, ის რაც სულს აზიანებს. Თუ კი მატერიალისტისთვის და თეისტისთვის, ათეისტისთვის არის და ჩვენთვისაც, წარმოიდგინე ჩვენ შვილები რომ ხორციელად ზიანდებოდნენ, ან დაავადება, ან თქვათ რაიმე მოწამლო საჭმელ საჭმევდნენ, ხო გამოვხატავთ პროტესტი, იმიტომ რომ რეაქცია მშობლისთვის, რომ ჩემ შვილს რას აჭმევ, რას უკეთებ. ესევე არის ის ინფორმაცია, რომელიც არის ასეთივე ვირუსი და ასეთივე დიდი ზემოქმედების მქონე, იმიტომ რომ და აზიანებს ჩვენი შვილებს, აზიანებს ამ შემთხვევაში ფსიქიკასაც და ახლა მე ვლაპარაკობ სულის, რომელიც შეიძლება ხა ვიღაცას არ წამს, რა თქმა უნდა, ეს მისი უფლება, მაგრამ აი მაგრამ წარმოიდგინოს, რომ ვისაც წამს, ეს მისთვის არის ძალიან მტკივნეული და აქედან გამომდინარე ეს აღტკინება და ეს ვთქვათ ესეთი მე მაინც ვერ მომართლებ ელენე აგრესიას ვერცერთ შემთხვევაში, გამორიცხულია, მაგრამ
Ra drogor ucir tamade mene, se meni trame suitu, vinc agresiv, atic se oma zalian ucir, sarto te se. Si sunt iz gamul lineba. Rad kma onda, iz mas zalian ucir, da iz hvana irat vera herheps vera pers. Da iz ari zalian nișno lovani, da gasa toali sine beli acrom. Da čuen am gaci irue bași, kidev zedmec, visac albat cu amoe kitheba, ima da mi aneps, vinc asak ovania ședarebit, vinc ilan zreba, vinc ipurtheba, vinc sașinele bepsit zahis. Amit hom, am obscrus, idee vă proagrma, sama da mi-a nepșoris. Hrestu is kuchași dadio, da, la dadis, pșuenivrat, isetic, asetic, cafe, bicac, bare, bicac, șeco, șegrebe, bicac, da, cacișul i-a rečoda. Es hol, razgamoi, ce o să arăvi naricis, da. Es hom, bumerangi, vitmo, mușa, obscho. Dau test, imas, movim, kit. Hoanu, ceni, ca te vorisi, kete, da, borotobat, zgui brundeba. Mereho, auciile, tucan, mo brundeba, da. Acetan cam zălian de tip asupra izgăbloba marteps, nebismera damians, im i socialul excelit, armoud geneli lanzgogi nebitare savset, armoud geneli gangit hoida, erti kit ho aminda gide dausva, me magalitat ho, me mesmis imati agresiat, me mesmis amati agresiat, da tu erti izgan cu erti scris rolag, da muhatu istavi supleba, me ori izgan ratomaris, tkvat, arvici, hetsoba, tum hetsoba, ori vezgan hetsoba, tu gamuhatu istavi supleba, ori vem hridan gamuhatu istavi supleba. Vihot, șase darebit, ramdene da ce gvizlie. Mă mesmis, oela vart mi kutnebuli, gargol džgupepta. Adamiani mi-a kutneb stavi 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 cristians, ara cristians, muslims. Iset, zase, da, am supleba, masa, rugur, șeud, șraupleba, guac, vinmez, avar, toate supleba. Mertma, oela suș, holocic, etesusurueb. Holod, nebismier Adamias, ikm hops, gamtsarebuls, gaveshebuls, romelsac zogs Adamianis sakhe ak dakarguli, namdvilat. Me isev ganmeordebi, Adamianis sakhe ak dakarguli, rotsa 20-50 katsi ert Adamians urtqav, aseve ojakhi qavs mas, soli qavs, shvilebi qavs. Da, ando zitsadrobi, im Adamians tavdasqmiskan da am Adam jurnalistebisken tu operatorebisken mogerebul mushteb sakutar tavze iqebtnen da es kadrebi chuem nakhet. Samkhvaroa ro mediam sxvanaira tsarmoachine da sasuli Europis da abrala zalatoba, rodesats pirikit mozvari itsavda da tsai es zalian samtsa. Tumtsa Elena esets aris khshirat ro svatashoris kaba shemosilebi brone es bronirebuli jileti ar aris shemosiloba da zalian bevri adamiani am kabas isedats itsmevs da identifitsirebulebi arian adamianebi visats kabebi etsvat magram ar arian sasuliero pirebi anu gamodis chadia kho sheizleba tvitmarkvia sasuliero piri sheizleba aris eseti tsga amas veravin ver archevs da ver გაარჩევს ბუნებრივია ადამიანებში გარკვეული რაღაცა ისეთ ესეთი ლანძღვა გინება ერთმანეთის თქვენ წარმოიდგინეთ გინდაც მეუთით ავიღოთ ის მხარე იმ პოლიტიკოსების შვილები სხვა სკოლაში ხო მივლენ ხვალ ხო ეხა იქ ბულინგი დაიწყება ამ მოძღვრის შვილები რომლებსაც ესეთი უკანასკნელი სიტყვებით ლანძღავენ Imat შვილებსაც ხომ ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. Ამ ჩვენ შვილებს ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. ძალიან უნდა გაუწევდეთ. ერთადერთი რამის გამო არის ეს აგრესია და ცილისწამება ეკლესიის მიმართ მიმართული და სასულიერო პირების მიმართ ახლა რომელზეც თქვენ საუბრობდით, რაც გუშინ მოვისმინეთ. Ერთადერთი რამის გამო იმის გამო რომ ცოდვას ამხელენ, იმის გამო რომ ცოდვაზე ამბობენ რომ ეს არის ცოდვა. Imi zgamarom, ținebebi, agrevas, arda ușeps, eclesia, da, arda ușeps, arda ușeps, arda ușeps, arda ușeps, Sodul Adamezek, ide vă promet ad zruna, da metad lotsulops, da. Sakartvelos martmedebeli eklesia, romari shemtsqnarebeli, gamaertianebeli, mshvidobis mqopeli, amas chven istoria adasturebs, da uakhletsits, da vtkvat. Namdvelad, da eseti tsarmochena, da eseti shephutu ari zalyan didi boroteba. Da svatashoris es ekha ეს პროცესები ხომ თელ მსოფლიოში მიდის და ხარ არავისთვის ეს ახალი არ არის, მაგრამ აი რაღაცა შენი დღის წესრიგი ხო შეიძლება შესთავაზოს დანარჩენ სამყაროს, შენი დღის წესრიგი ხო შეიძლება, მე მახსენდება კომუნისტების დრო მაშინაც აღლუმებზე უნდა გევლო სამსახურიდან მოხსნიდნენ რაღაცა იყო, ხო შეიძლება გაიცით რა, ვერბალური ძალადობაც ძალადობაა, ვერბალური არ
Riti daiți ეს თუ გახსოვთ რომ ხერხემალში გადავამტროთ მართლმადიდებლობას. Ეს ფრაზა ახლა არ არის ზალადობა. Ეს არის უკიდურესი ზალადობა. Ნახეთ, ვერბალური ზალადობა იწვევს ფიზიკურ ზალადობას, ფიზიკური ისევ ვერბალურს იკვრება ეს მანკიერი წრე და და ვიყოთ ახლა ამ ცემატყებაში და ამას უნდა უყუროს ჩვენმა შვილებმა, ღმერთმა ყველას გვიშველოს, მხოლოდ სიკეთეს უსურვებ. Ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც. Მე პირადად, როგორც ერთი ადამიანი, ჩემი პროფესიის საერთოდ არ განვიხილავ ადამიანებს, არანაირად არ უკეთებ სორტირებას. Ნებისმიერ ადამიანს მოვიდეს ჩემთან და ჩემი გულისკარი გახსნილია მისთვის, მაგრამ არ შეიძლება იმაზე საუბარი და იმის დაანონსება და ისეთი სიწმინდი შებღალვა, როგორიც არის იგივე ეკლესია. Მესმის, რომ მისთვის არ არის და ამ LGBT აჯენდა დღის წესრიგი საკმაოდ აგრესიულია მთელ მსოფლიოში და არავინ არ თქვას ახლა, რომ ეს, იცით, ამბობენ გაიაროს იმ 15-მა რა მოხდა. Მართლა რა მოხდა ერთი შეხედვით გაიაროს, გამოიაროს, ისეს დადიან, ხო? აქ ლაპარაკია, რომ მერე, არა, აქ ლაპარაკია, რომ ამას მოყვება შლეიფად ბევრი რამე და ამაზეა ლაპარაკი, თორე გავლა გამოვლოს, არავინ არავის არ უშლის. Ისინი დადიან ჩაულებრივად, გადაადგილდებიან დედაქალაქში და არავინ მათზე არ ძალადობს. Რა თქმა უნდა, თუმცა ახლა დღეს აჩვენებდნენ სწორედ იქ პოლონეთის და არც ის არის და იგივე საფრანგეთის და ცემატყეპა ყველგან არის, ამას და ირლანდიაში მქონდა საუბრები, სადაც ასევე გადალეწეს ეს დროშები წვავენ. Ნუ ახლა რაღაცა ხალხიც ეტყობა, რაღაცებს ვეღარ იტევს, ვეღარ ახერხებს ბევრ ამას და ამიტომ ძალიან უნდა მოუფრთხილდეთ ერთმანეთს და თუ კი შეიძლება რომ რაღაცისგან თავი შეიკავო, უნდა შეიკავო, იმიტომ რომ ასეთ აგრესიას იწვევ თან პლუს ამას ლანძღვა გინებით და შესაბამისად მე ერთ რამეს ვიტყვი რა, რომ საერთოდ ბასილი დიდი ამბობდა ესეთ რამეს და მე უბრალოდ გავიმეორებ, რომ როცა ვერ აგებინებო ადამიანს, ღმერთს უნდა თხოვო და ის გააგებინებსო. აი ღმერთს თხოვ მართლა, რომ ყველა ჩვენთაგანში, ჩვენს გულებში შემოვიდეს, ისე ჩვენ გაუხსნათ ეს გული უფალის საქარის, აი ის აკაკუნებს ამ გულის კარზე და ჩვენმას კარს უკეთავთ, არ მცალია შენთვის, არა. Და როგორც ბეთლემის შობის ღამეს არ უხსნიდნენ კარებს და უფალი დაიბადა ბაგაში, ისევე ახლაც გაუხსნათ ეს გულისკარი, შემოვა გაგვათფობს და ჩვენ მაშინ გავიგებთ რა არის თავისუფლება. თუმცა მე არავის ჩემას თავს არ ვახვევ, მერთმა ყველა თავისი გზა აქვს და ჩვენ მშობლებს ხშირად იცით რა გვეშლება, რომ მე მგონია რომ მე რომ შემეშალა და მე რომ თავი მივარტყი და ჯგუა ვისწავლე, ეს საკმარისია იმისთვის ჩემმა შვილმა ისწავლოს, არა. Ჩემმა შვილმა თვითონაც უნდა მიარწყოს, თავი თვითონაც უნდა იფორთხოს და თვითონ უნდა აღმოაჩინოს ღმერთი და მასთან შეხვედრა მოაწყოს. Ამ შემთხვევაში არის ეს ნამდვილად მისი არჩევანი და მე მხოლოდ მშვიდობას და სიკეთეს უსურვებ ნებისმიერ ადამიანს. Და ჩვენც რა თქმა უნდა გიერთდებით აი ამ სურვილებში და მშვიდობას უსურვებთ და სიკეთეს ყველას. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Შევახსენებ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო ფსიქოლოგი მარინა კაჭარავა.